რას აკეთებ მამა? რას ვაკეთებ და აგერ მაგიდა გავაკეთე ნარდის სათამაშო. ეს არის 1905 წლის კასრის თავი. აი ეს. კი ბატონო. 1905 წლის. აქ სკამი იქით, სკამი აქეთ დაჯდები ნარდს ითამაშო. კი ბატონო. აქ შენი აწყობილია ჩემის დახმარებით. ზედაპირი დაამუშავე, შკიფოვკა გააკეთე. ეხლა ლაკის ფენა მიდის პირველი ფენა. ფარსუნკით მოვწვი, ხო და კარგი სახე მიეცა. უფერო ლაკია. კი ბატონო. მოკლედ აი ეს უნდა მოეწყოს ლამაზად. პრიცეპი აქედან გავა. გრძელი სკამი აგერ ორი აწყობილია. კი ბატონო. იქიდან აქედან დაედგმება. იქ უნდა გაკეთდეს ეგ თავი რო არის. ჯაკოზე საჭკუმბალაო მან უნდა გაკეთდეს. კი ბატონო. ჩაჯდები შიგნით გაიგრილებ ყველაფერს. მოხვალ მერე აქ კიტრი პამიდორი. ყველი პური კეთილი გული. ასეთი ამბავი. აი აბა. აი ესაა სულ. გაგრძელესა. კი ბატონო. მოგვაჯიროს მამას.